პანამერების შვილი დასაქმების ერთიანი ელექტრონული ბაზის შედგენის პროცესს გაიცნო. პრემიერი და სახელმწიფო მინისტრი დასაქმების საკითხებში პაატა ტრაპეიძე სოციალური მომსახურების სააგენტოში იმყოფებოდნენ. სააგენტოს დირექტორმა მათ პროგრამის მიმდინარეობა გააცნო. მერაპიშვილმა სააგენტოს კოლ-ცენტრიც დაათვალიერა, რომლის ძირითად ფუნქციასაც წარმოადგენს ბაზაში განთავსებულ ოჯახებში ზარების განხორციელება და დასაქმების აგენტების საქმიანობის მონიტორინგი. სოციალური მომსახურების სააგენტო საქართველოს მასშტაბით 3000-მდე დასაქმების აგენტი ყავს. ოქტომბერში სააგენტოს მიერ აღნიშნული პროგრამის დასრულების შემდეგ ელექტრონული ბაზა და არქივი სრულად გადაეცემა დასაქმების სამინისტროს შემდგომი რეაგირებისთვის. ბუღალტერი გამყიდველი. ალო? გამარჯობათ. გამარჯობათ. მე გახლავართ ვარნო მერაბიშვილი, მოგესალმებით. მე ხომრები, ბატონო? არა, იცით რა, მე ხლავარ მიყოფები დასაქმების სააგენტოში. ჩვენ შევავსეთ ანკეტები. თქვენ ოჯახში იყვნენ ჩვენი აგენტები და შევავსეთ ანკეტად. ია დასაქმებაზე. გამარჯობა ბატონო, ვალო რობორტაზე. ეხლა მიცანეთ? ეხლა გიცანეთ, ეხმაზე. ძალიან კარგი ამბობა ბატონო ვანო. ძალიან კარგი. მე თუ შეიძლება რამოდენიმე შეკითხვა მინდა დაგისვათ. კი ბატონო. შევამოწმო ჩვენი აგენტების მუშაობის ხარისხი. თქვენთან როდის იყვნენ მოსულები? სადღაცა 1-10 დღის წინ იყვნენ ორი პროპონენტი. რამდენი ადამიანი დარეგისტრდა თქვენს ოჯახში როგორც სამუშაოს მაძიებელი? ერთი ადამიანი ჩვენ დასაქმებულები ვართ მე და ჩემი მეუღლე და ჩემი ქალიშვილი არის სტუდენტი და ის დაიარა რეგისტრაციაში. ქალბატონო, მე მინდა გითხრათ, რომ თქვენი ქალიშვილის პროფესია არის ძალიან მოთხოვნადი. საქართველოში თქვენ იცით, რომ ტურისტების რაოდენობა ძალიან სწრაფად იზრდება, თქვენ ალბათ არჩნილთ ქუჩაშიც. თქვენ ჭკვიანი გოგოყოლიათ, სწორე პროფესია შეურჩევია. და წელს 60% გაიზარდა ტურისტების რაოდენობა და რა თქმა უნდა, მე ვარ დარწმუნებული, რომ თქვენი გოგონა აუცილებლად ღირსეულ სამსახურს იპოვის და შესაბამისად ოჯახში შემოიყვა შემოსავალს. ძალიან მიხარია რომ თქვენ ოჯახში უმრავლესობა დასაქმებულია და ალბათ ყველა დასაქმდება და ამით კიდე უფრო მეტი შემოსავალი და სარგებლობა გექნებათ თქვენს პირადად. ნამდვილად დიდი მადლობა. კარგი პროექტია. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ.